ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების მიზეზით მიხეილ სააკაშვილი სასამართლოში ისევ ვერ მივიდა. ადვოკატები დღევანდელ პროცესზე რამდენიმე შუამდგომლობას დააყენებენ და ასევე იუსტიციის სამინისტროში მიიტანენ სააკაშვილის ხუთპუნქტიან მოთხოვნას, რითაც ის პასუხობს იუსტიციის მინისტრის შეთავაზებას კლინიკა ვივამეტში გადაყვანის თაობაზე. სააკაშვილი ითხოვს კლინიკაში მისი ოჯახის წევრების, ადვოკატებისა და პარლამენტის წევრების დაშვებას, ასევე მის დიაგნოსტირებასა და მკურნალობაში ცენტრ ემპათიისა და სახალხო დამცველის კონსილიუმის წევრების. Rad ce eheba dremandel schodoma sa samartloși detalebit, Nika Sajaya Ganer, zobs tema de saubars. Acum, როგორც ce n-a gnișnat pe listă, s-a calat cu sa samartloși schodoma, ramden metod și dai treba, advocate pse knebatori și oameni gomloba, rogor ce se pobușin, ertiaris, gasul este schodomi și atareba, voi ne-a dat tavad mu samartlom, n-a fost ura, am gomare obașia, și au de bulime same prezidente. Și oameni gomloba, pentru a se avem harta poziție, pentru a capșire, pentru a promet advocate și o tatut verze god cu smoge salme bit, roguit hrat. Și oameni gomloba, bit romita țapire, pentru că stromi martot proces, da, se avem Mihail Saakashvili, schut punctianit, hovna, gahtat ნობილი ამ მიმართულებით თუ არის რაიმე სიახლე ცნობ ახალი რაიმე ჯერჯერობით ჩვენ არავითარი პასუხი პრეზიდენტს რომ სამსახურიდან არ მეგვიღია თუმცა იმედი მაქვს რომ ესენი ერთად ერთგონულ გადაწყვეტილებას მიიღებენ და ამ პირობებს გაითვალისწინებენ იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი გზა იმისთვის რომ მიხეილ სააკაშვილის სადმე გადაყვანას რაიმე აზრი ჰქონდეს და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შენარჩუნება შესაძლებელი გახდეს რაც შეეხება პროცესს დღევანდელ პროცესზე ჩვენ ცხადია გვექნება ეს შემდგომლობები რომელთა წარდგენის შესაძლებლობა წინა პროცესზე არ მოგვეცა სამწუხაროდ თუმცა ბუნებრივია დამოკიდებულია სხდომის მიმდინარეობაზე და ვნახავთ სხდომა როგორ წარიმართება, იმიტომ რომ ჯერჯერობით არ ვიცით თავად მოსამართლის დამოკიდებულებაც მათ შორის ამ შემდგომლობებზე და განცხადებების მიმართ და მე ვფიქრობ გამოჩნდება პროცესზე რა მიმართულებით განვითარდება მოვლენები. პენიტენციური სამსახურიდან ბუნებრივია ველოდებით პასუხს, ამასთან უნდა აღვნიშნო რომ ეს პირობები და არა რაიმე ტიპის ულტიმატუმი ან მოთხოვნები არის რეალურად ის ძალიან საფუძვლიანი და გონივრული პირობები, რომელიც მიხეილ სააკაშვილს ისედაც ეკუთვნის, ეს არ არის არავითარი სახის დამატებითი პრივილეგია და ვფიქრობ რომ ერთ-ერთი სწორი გადაწყვეტილება იქნება მათი გათვალისწინება. ეს ასევე ემპათიას წარმომადგენლებიც იმყოფებიან, ექსპერტები არიან მზად იმისთვის, როგორც ვთქვით, რომ მოსამართლეს მიაწოდონ ინფორმაცია. ხო, ესეც. დიახ, ჩვენ გუშინდელ სხდომაზე როგორც ვნახეთ, მოსამართლემ მოულოდნელად სრულიად მოითხოვა ექსპერტთან გასაუბრება, თუმცა მე უკვე 15 წუთი აღარ დაელოდა ექსპერტის მოსვლას. დღეს იგივე შემთხვევის გათვალისწინებით უკვე ყავს ექსპერტი პროცესზე გამოცხადებული და მოსამართლე მოთხოვნის შემთხვევაში მზად იქნებიან რომ გაესაუბრონ მას. კი ბატონო. კონსმენით პირდაპირ ეთერში ადვოკატს დიდი მადლობა. თქვენ ხედავთ რომ აქციაც მიმდინარეობს თბილისის საქალაქო სასამართლო სეზოსთან, აქ არიან მესამე პრეზიდენტის მხარდამჭერები, მიშა სექტორი, რომელიც ითხოვს მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებას. მოგესალმებით, კითხავთ კიდევ ერთხელ მოთხოვნასთან დაკავშირებით თქვენი შეფასება ის რაც ხდება, იმიტომ რომ არის მოლოდინი რომ შესაძლოა გადაიყვანონ ის კლინიკაში, რამ როგორ შეაფასებდით ამ შეთავაზებას და კიდევ ერთხელ მოთხოვნების შესახებ რომ მიაწოდოთ მაყურებელს. კი ბატონო, ჩვენ ყველამ საზოგადოება ვნახეთ ხომ, ანუ რომ წინა დღეს ილაპარაკა რატიბრეგაძე სულ სხვა რაღაცა, მეორე დღეს რიტორიკა შეიცვალა. Ну, ეს გამოწეულია რა თქმა უნდა, როგორც შიგნიდან, ანუ ქვეყნის შიგნიდან, ისე ქვეყნის გარედან მიმდინარე პროცესებზე, რომ საერთოდ მთელი მსოფლიო აღიარებს, რომ მიხეილ სააკაშვილი არათუ დამნაშავეა, არამედ გარეთ უნდა იყოს და მის მიმართ მიმდინარეობს მიზანმიმართულად, აი ეს ანუ ასე ვთქვათ, მიზანმიმართულად თული კამპანია იმისა რომ მოხდეს პუტინის დავალების შესრულება და აღსრულება. რაც არ უნდა დაუშვათ ჩვენ. რაც შეეხება ახლა ჩვენი მოთხოვნა არის პირველ რიგში მიხეილ სააკაშვილის მიმართ მოხდეს უსაფრთხო გარემოს შექმნა. ანუ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა საფრთხე არ ემუქრებოდეს. რისიც არ გჯერა ჩვენ საქართველოში. ანუ მინიმუმ უნდა მოხდეს ის რომ ანუ გადაყვანა კი რა თქმა უნდა მოხდეს ანუ მგზავრობისთვის რომ იყოს ასე ვთქვათ მზად, ხოლო შემდგომ უნდა მოხდეს მისი გადაყვანა სადაც რეალურად მოხდება მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. Ასე ვთქვათ, სტაბილურობა და გამოჯანმრთელება. Კი ბატონო, დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, მიხეილ. დიდი მადლობა კონსმენდით მისა სექტორის პოზიციას, რომელიც ამ წუთებში მართავს აქციას საქალაქო სასამართლო სეზოსთან. აქვე არის მობილიზებული პოლიციის რამდენიმე ეკიპაჟი, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ალბათ უფრო პრევენციის მიზნით, მიუხედავად იმის, რომ აქციები როგორც წესი მშვიდობიანი ფორმით მიმდინარეობს საქალაქო სასამართლო სეზოსთან, აქ ყოველთვის ხედავთ ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს.
procesi, როგორც უკვე გითხარით, რამდენიმე წუთში დაიწყება თბილისის საქალაქო სასამართლოში, აქ ხედავთ ჩვენ მოვიდნენ ასევე ემპათიას წარმომადგენლები, მარიამ ჯიშკარიანი, რომელსაც ჩვენ რამდენიმე წუთში გავესაუბრებით და ემპათია არის მზად მიაწოდოს მოსამართლეს ინფორმაცია მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით. თავად ეს ორგანიზაცია აცხადებს, რომ მათ არ ეძლევათ საშუალება იმის, რომ მოახდინონ ზუსტად ვთქვათ მონიტორინგი მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის, ვინაიდან მათ არ უშვებენ პენტენციურ დაწესებულებაში და მიხეილ სააკაშვილის მოთხოვნებშიც წერია ის, რომ თუ კი მას გადაიყვანენ მრავალპროფილულ კლინიკაში კვლევებზე, აქ უკვე მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ემპათიას ექსპერტთა ჯგუფის წარმომადგენლები იყვნენ ამ პროცესში ჩართული, მის მკურნალობის ეტაპზე და ნდობას, როგორც ჩანს ამ განცხადებიდანაც, ის ყველაზე მეტად სწორედ ემპათიას უცხადებს. რაც შეეხება შუამდგომლობებს, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ შუამდგომლობებთან დაკავშირებით ადვოკატებს აქვთ ორი ძირითადი შუამდგომლობა. ეს არის გასვლითი სხდომის ჩატარება იმისთვის, რომ მოსამართლემ თავად ნახოს რა მდგომარეობაშია მიხეილ სააკაშვილი და ასევე შუამდგომლობებს შორის იქნება ისიც, რომ მოისმინოს სწორედ ექსპერტები და ექსპერტებს მიეცეს საშუალება პენტენციურ დაწესებულებაში შესვლის და მონიტორინგის ჩატარების, როგორც თავად გვეუბნებიან. მე უკვე ვხედავ მარიამ ჯიშკარიანს. ქალბატონო მარიამ, მოგესალმებით. პირდაპირ ეთერში ვართ. ქალბატონო მარიამ, თქვენ დღეს მზად ხართ მოსამართლეს მიაწოდოთ ინფორმაცია მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით, ასევე თავად მიხეილ სააკაშვილმა გუშინაც განაცხადა, რომ მნიშვნელოვანია თქვენი ორგანიზაცია იყოს მთლიანად მის მკურნალობასთან დაკავშირებით ჩართული. თქვენ თუ შეგეხმიანეთ ვინმე იუსტიციის სამინისტროდან და გეძლევა თუ არა, მოგეცა თუ არა ამ დღეებში საშუალება, რომ კი შესულიყავით ბრალდებულ პრეზიდენტთან? იუსტიციის სამინისტროს პენტენციური სამსახური ჯიუტად არღვევს საქართველოს კანონმდებლობას 30 დეკემბრიდან მოყოლებული, ვინაიდან ჩვენს ექსპერტებს არ ეძლევა შესაძლებლობა შესვლის. ჩვენ კიდევ ერთხელ მივმართეთ და საქმის ყურში ჩავაყენეთ იუსტიციის მინისტრი რამოდენიმე დღის უკან, თუმცა არანერი უკუგება და უკუკავშირი ჩვენთან არ ყოფილა. ექსპერტებს კვლავ არ ეძლევა შესვლის უფლება. რამოდენიმე დღის წინ ჩვენ ვიყავით და ვერ განვახორციელეთ ვიზიტი პაციენტთან, ვინაიდან არ მოგწეს ამის შესაძლებლობა, რაც არის უხეში დარღვევა საქართველოს კანონმდებლობის, კერძოდ პაციენტის შესახებ, პაციენტის უფლებების შესახებ საქართველოს კანონის 45 მუხლის და ასევე სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის. რა თქმა უნდა, იმედი გვაქვს მოსამართლე მიიღებს სამართლიან გადაწყვეტილებას და აღკვეთავს პენტენციური სამსახურის კანონ დარღვევას. და თავად ის ფაქტი შეთავაზება, თქვენ როგორ შეაფასებდით, რომ მიხეილ სააკაშვილს თავაზობენ გადავიდეს ვივამედში და თუ გაქვთ ინფორმაცია, რამდენად შეძლებს ეს სამედიცინო დაწესებულება იმ მომსახურების გაწევას, რომელიც ამ წუთებში ჭირდება მესამე პრეზიდენტს? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ მიხეილ სააკაშვილს ამ ეტაპზე საჭიროება სასწრაფო და გადაუდებელი სწორი დიაგნოსტიკა და შემდგომში ინტენსიური თერაპია. ამის შემდეგ უნდა განისაზღვროს უკვე ჰოლისტური მკურნალობა რეაბილიტაციის კურსი. მე ვფიქრობ, რომ უპრიანი იქნება გადაყვანილიყო საზღვარგარეთ, ვინაიდან 7 თვის გამოცდილებამ ჩვენ გვაჩვენა, რომ მივიღეთ ნეგატიური ეფექტი და არა დადებითი დინამიკა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ვივამედს, ჩემთვის უცნობია ამ კლინიკის შესაძლებლობები და რესურსები და ნებისმიერ შემთხვევაში პირველ ეტაპზე მას ესაჭიროება დიაგნოსტიკა და ინტენსიური თერაპია. დიდი მადლობა, თქვენ პირდაპირ ეთერში უსმენდით ემპათიას ხელმძღვანელს მარიამ ჯიშკარიანს, რომელიც მოვიდა საქალაქო სასამართლოში. პროცესი რამდენიმე წუთში დაიწყება და პირველი შუამდგომლობა სწორედ იქნება, რომ მოსამართლე მოусმინოს მარიამ ჯიშკარიანს, რომელიც მას მიაწვდის ინფორმაციას, რომელიც მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობას უკავშირდება და მთავარი მოთხოვნა პენტენციურ დაწესებულებაში შევიდნენ ემპათიას ექსპერტები.